როგორც ჩანს, ძალიან სასიამოვნოა. გილოცავთ გამარჯვების დღეს. ხო, არა, არა, ერთი, არა, მოდით აქ. აი აქ განაქვთ მეტავალი გაფრთხებით, იყავით, მე გაფრთხებით აქ. თქვენი აპლოდისმენტები, სტუმრებო და იუბილარი ნიკა ხალიჩაძე! გილოცავთ! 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 აი ესე, ყველა ერთად, ხო მადლა! მაშასე ვულოცავთ ყველანი ერთად ქალბატონ სალომეს დაბადების დღეს, ვუსურვებთ უამრავ ბედნიერ წელს და ეხლა ყველამ ერთად კიდევ ერთხელ შეძახილებით გავამხნევოთ ჩვენი იუბილარი და მიულოცოთ ეს დღე. გილოცავთ! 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 აი ესე! და კიდევ მეტი ხმა, მეტი, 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 მეტი! გილოცავთ! კარგია! გილოცავთ თქვენ დღეს! წავედით ახლა სურათი აქ განავიღოთ. ბედნიერი წლები. არა, ჯერ არა, ჯერ სახიობი, სახიობი, მოდით აბა ჩემთან. მოდით ჩემთან, დაიშალეთ გოგონებო, ხუთი წამით. ხუთი წამით, ხუთი წამით დარბაზში, ხუთი წამით, მოდით ჩემთან გამოვუშვით იუბილარი. აი აქ გადაქით ლამაზად, აქ გადაქით, აქ გადაქით. მაშასე! ეხლა არ გაგქვლით, არ გაგქვლით, უბრალოდ და 37-დან ქვემოთ არ გაგაქვლევინებ, 10-დან ქვემოთ გავითვალოთ ყველამ ერთად და რომ ვიტყვით ერთ თვალები დახვიდებთ, სურვილს ჩაიფიქრებთ და სანჯვებს ჩააფრნავთ. მაშასე, ვითვლით ყველა ერთად. წავიდა 10, 9, 8, 7, 6, 5, 4, 3, 2 და 1, შეაფრე! ჩვენს იუბილარს გაუმარ! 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 კარგია, წავში კიდევ ერთხელ. კაცა, აბა მიხარეთ ეხლა თუ მიხვდებით, ვისგან არის ეს სიურპრიზი. ან დედიკოსგან, ან მეუღლის. კარგი, მოდით მაშინ ესე გავაკეთოთ. მე რომ ეხლა არ გავამხილო თავიდანვე ყველა საიდუმლო, წირილები და ეგეთები არ გვინდა ახლა. მე რომ არ გავამხილო ეხლა ყველა საიდუმლო, პირდაპირ ხმოვან შეტყობინებას ჩავრთავ და მოვუსმენოთ და თქვენ თვითონ მიხვდებით ვისგან არის ეს სიურპრიზი. გილოცავთ შევარგელ დღეს, დღეს როცა შენ გაჩნდი ამ ქვეყანასა და ბედნიერ დედად მაგქიე. მინდა შენ ბედნიერ და მხიად ირჩებოდე, როგორც წესი. არასდროს მოგშლოდეს რიმი შენი ლამაზი სახლიდან. მინდა სულ წარმატების და გამარჯვების ხედავდე ცხოვრებაში. მიხარე და იბედნიერე შენს თბილ, ლამაზ ოჯახთან და საყვარელ ადამიანებთან ერთად. მინდა დიდი მადლობა გადაუხადო, ვინც დღეს შენს გვერდით არის და გილამაზებს ისედაც ლამაზ დღეს. მართალია მე შენს გვერდით არ ვარ დღეს, მაგრამ მთელი სული და გულით შენთან ვარ. გლოცავ დედის თბილი გულით, დაგლოცოს დედა ღვთისმშობელმა გარაგდეს ყველა წმინდა სალოცავი. მიყვარხარ დე, უზომოდ უსაზღვრო, ჩემო თბილო, ჩემო საამაყო ძმო. აპლოდისმენტები და ნუ ეხლა ცოტა სულელური კითხვა უნდა დავსვა, მაგრამ მე ზოგადად ჩვევია სულელური კითხვები, ამიტომ არ ავუშავთ, არავის არ გაუკვირდება. თუ მიხვდით ვისგან იყო ეს მილოცვა, აბა? დედიკოსგან. რა თქმა უნდა, დედიკოსგან და აპლოდისმენტებით დედიკოსს გავამხნევოთ აქედან და დიდი დიდი სიყვარული გავუგზავნოთ, რადგან დღეს აქ არ იმყოფება. მე ჩიტმა მომიტანა ამბავი, რომ აქ დღეს იმყოფება თქვენი დაიკო. აბა დაიკო სტუდიაში, სად არის დაიკო? წიდით ხოლი ჩიტ გამოიარეთ თქვენ ესე რა. შევეგრებოთ იუბილარის დაიკოს აპლოდისმენტებით, აი ესე. ჩახუტულები ყველაზე მეტად ეს მეყავს. თქვენი სახელი? სოფო. სოფო და დედიკო არის ორი არაჩვეულებრივი უსაყვარლესი ორგანიზატორი ამ ამბავის. ასე რომ აპლოდისმენტები ორთავე სოფოსა და დედიკოს. ეხლა კი რა თქმა უნდა ყვავილებიდან ხელი გავითავისუფლოთ, ტორტი მერე დავკრათ, მამაკაცები შამპანიურს მიხედავენ, ჩვენ გოგონები კი გავერთობით და ცოტათი ვიცეკვებთ. აბა გადავედით კითელ ხალიჩაძე. ქალბატონს უნდოდა ცეკვა წეხან მახსოვს. მესმოდა ცეკვა ცეკვაო, კაცო, მესმოდა. მოდით გოგონებო, ყველა ერთად. კარგი, გავაკეთოთ, მოდით წრე გავაკეთოთ, აბა, მოდით. რა მუსიკაა ბატონო, ყველა მუსიკაზე ვევსებოდი. ხო, კი, შეგიძლიათ შეკვეთა მოგვცეთ უფასო სანამ არის, თორე მერე ფასი რო დაედება. მე დავლოცოთ ბატონო კი ბატონო, კი ბატონო. ბროლის ვაზებით შეგესვას ვყიდებ. გემრავლებინოს პურის ყანაზე. მე იმ ბედნიერ დღეს დაგილოცავ, როცა შენ გაჩნდი ამ ქვეყანაზე. აპლოდისმენტები. ხალიჩაძე, იმიტომ რომ კაი ხანია არ გამოგიხსნა. ამჯერად არ მოყვება ეს წესები. და იქ კიდე არის შესავსები, უკაცრავად. მე ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ აქ ერთი კაცი გვჭირდება რა, ჩვეულებრივად. არა, ბატონო, კაცი ორი ფიზკულტურის მასწავლებელი ყავს დამთავრდა. ძალიან სიმწირეში ვარ. ანუ ნახეთ. კაცს გაახარეთ ღმერთი აქ. მე მეგონა შენთან ერთად ვიყავ. არა, ბატონო. ნახეთ როგორი სიტუაცია არის სკოლაში ორი ფიზკულტურის მასწავლებელი მაინც არის. ასე რომ ჩვენ მამაკაცებსაც ვეჯიბრებით თუ რამე. ყველაფერში აგრე ვიხარ და გიგა, თუ ტემპერატურა გაქვს, დააგდებ ძირს, მიდი. აბა მიირთვით შამპანიური? გალოცეთ. სულ გალოცილი ხარ, შენი შენი შეხვედრილი ადამიანები. რა გინდა, იქ რა უნდა? სიყვარულია. აბა? არ წამომწვევა რა. რა, არა, აქ კულისებში არა, განავედით სცენაზე. გამოვედით სცენაზე, წამოდით, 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 წამოდით. აბა წავიდა, გოგონებო, მოდით. ნიკა ამას ეძახი ყველა მეტი ოცნება ვერ ვერავის. თუ ვერ გაიგონებთ სხვა თავისუფლების პირველი გაკვეთილიდანო. აბა ოცნება სხვა, წავიდა! მოდით, მაგრამ ვინ არ რაღაცაზე გამოვა. მოდით, მოდით, მოდით. ოხ, როგორ ოპა! ასევე ჩვენს იუბილარს აუცილებლად უნდა განვაცდეთ მისალოცნი. სპიკერი თქვენი აპლოდისმენტების ფონზე. ილოცავთ დაბადების დღეს ისევ და ისევ, კიდევ და კიდევ. ტაში, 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 ტაშიო. ძალიან შესამჩნევი ბრძანდებით და მიხდი რომ დირექტორი ბრძანდებით რა. ხო და გოგო, გაიქცეთ ტაში. მე მგონი მეორე გაკვეთილზეც არ უნდა რომ მოვიდეს. გაგიშვით მე ეს უფრასთან. კი, აბა წავიდა! ამაში მინდა რომ გაგველამაზებინა თქვენთვის ეს დღე და გაგვემხიარულებინეთ. თქვენ არ იცოდით, მაგრამ მოგიწიათ ჩვენი ლოდინი. დანარჩენმა იცოდა, თქვენ არ იცოდით მხოლოდ. შპიონები. მიტომ არ გამოგიტანეს ტორტი? კი, რა თქმა უნდა. ამიტომ მინდა გითხრათ, რომ ხო და მალე ყავა უტორტოდ. არა. მეორედ მოგიწევ ყავის მორთმევა. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა რომ დაგველოდეთ და იმედი მაქვს რომ ტყუილად არ გველოდებოდით და კარგად გავერთეთ ერთად. განსაკუთრებით ურიელა მომეწონა. და ქალბატონ სალომეს არ მოვუსმინოთ. პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ თქვენ. არ მოგშლოდეთ უნარი იმისა, რომ ასე გაალამაზოთ ადამიანის ცხოვრება. მე ძალიან ემოციური ადამიანი ვარ, ამიტომ მომადგა თვალზე ცრემლები და სხვათა შორის გუშინ 12 საათის მერე ეს ცრემლები ჩემი თვალიდან არ გაქრობილა. იმიტომ რომ ეს არის სიხარულის ცრემლი, რომელიც გვახსენებს, რომ სიყვარული გადაარჩენს მხოლოდ ადამიანს. ამიტომ მადლობა ამ სიყვარულისთვის. მადლობა ჩემს დედას იმისთვის, რომ ქვეყნად მომავლინა. გამზარდა და მაგცია ისეთად ჩამომაყალიბა, როგორიც ეხლა ვარ. კარგი ვარ თუ ცუდი ვარ, ის ვარ, რაც ვარ და მე ვარ. მეორე დედა არ ხსენებულა. აუცილებლად თათიზე. მე მიყვარხარ სიცოცხლეზე მეტად. შენ ყველაზე კარგად მიცნობ და იცი რა მწყინს და რა მიხარია. ამიტომ ყოველთვის ვეცდები, როგორც ვცდილობ, რომ სიცოცხლის ბოლომდე ბედნიერი მყავდე. ჩემზე პატარაა, მაგრამ დიდი გულით. დედობაზე ნაკლები ამაგი ჩემთვის არ გაუწევია. ისაა ჩემი და და უღრმესი მადლობა ამისთვის. მიყვარხარ და იცი რომ ერთმანეთი გვეიმედება, არ ხმაურობ, ჩუმად და მადლობა ამისთვის. მადლობა ჩემს ძმას, ჩემს ოჯახს და მადლობა ჩემს, ასე რომ ვთქვათ, ამ წუთში პირველ რიგში რომელი ოჯახიც დგას, ეს არის ჩემი პირველი საჯარო სკოლა. მართლაც არ უშობივარ ამ ქალს, მისი ყოფილი მოსწავლე ვიყავი. ხომ არ მეტყობა? მანაც იცის. აბა მაჩვენეთ, ხომ მშვენივრად გამოვიყურები. არა, შეგიძლიათ მუხლზე ჩაიგდო. არა. არ კიდე დაგვიწყო. ამ მოდი თქვენ ამ მოდი. და ფაქტობრივად თუ დედამ ბიოლოგიურად შობა გამზარდა და სიცოცხლე მაჩუქა, მე გავიხსენებ ტელერადიო ჟურნალისტიკაზე როცა ვაბარებდი, მახსოვს, არავისი არ გავითვალისწინე არც დედის, არც მამის და მამა ჩემმა უთხრა ფაქისო მასწავლებელს, რომ გეხვეწებიო, თხოვეო, რომ ერთი ფილოლოგიური ჩაწეროსო და ის ერთი ფილოლოგიური შეიქნა მერე ჩემი დიდი ცხოვრების დასაწყისი და დღეს ერთად მოვდივართ ფაქიზომას, მადლობა ამისთვის. მადლობა ყველა ჩემს მეგობარს, ოჯახის წევრს, ვინც ეხლა აქ ხართ და არ არიან კიდე. ჩვენი პირველი საჯარო სკოლა სულ ეს არა ვართ, 54 მხოლოდ მასწავლებელია. ჩემს დიდ ოჯახს, 806 მოსწავლე. მადლობა ქალბატონო თამარ, კი ბატონო, თქვენ. რატო ტყვი, რატო? იმიტომ რომ მე და ანუ შობა ის ქალბატონი, რომლის დაბადების დღესაც ჩემი მეორე ნახევარი გავიცანი, უნდოდა რომ ეთქვა, რა ვქნა. აპლოდისმენტები. საერთაშორისო დირექტორის და არის. არა, ჩვენ რო არ ყოფილიყავით, არ მეჩვენებოდა. მაინც მე გადაგეკვეთებოდი გზაზე, აქ მაინც მეშველებოდი. რა? ანუ მე ვიტყვი რომ მაინც მე ვარ მთავარი სწორ ადგილზე აღმოვჩნდა. და სწორად გამაჩინა დედაჩემო და მამაჩემო. მადლობა ჩემს მეგობრებს, ჩემს ახალგაზრდა კოლეგებს, ჩემს ძვირფას, ჩემზე ასაკით უფროს პრაქტიკოს პედაგოგებს, რომლებიც დღეს ჩემს გვერდით არიან და ესენი ჩემი კოლეგები არ არიან, ესენი ყველა ჩემი მეგობრები არიან. მადლობა კიდევ ჩემს მეგობრებს, რომლებიც ჩვენ სკოლაში არ არიან, მაგრამ დღეს ჩემს გვერდით არიან, ყველაზე უახლოესები. მიყვარხართ ყველანი, უსაზღვროდ. ძალიან ჩემი სიყვარული, ჩემი გული სიყვარულის ზღვაა, უკიდეგან ოკეანეა და ვცურავ ყოველ დღე ამ ოკეანეში. მადლობა და ბოლოს დიდი სიყვარული მინდა შეუთვალო ჩემს ნიკუშას, ჩემს ქმარს, რომელიც ამ წუთში ჩემთან არაა და შორეულ ოკეანეში ტალღებს მიაგებს. და აქედან მინდა უთხრა, რომ უსაზღვროდ მიყვარხარ და შენ ხარ ჩემი ცხოვრების მთავარი ადამიანი. მადლობა ჩემ შვილებს. მადლობა ჩემ შვილებს და მადლობა ჩემ ორ დიდ ოჯახს, ჩემს მშობლიურ ოჯახს და მერე ჩემს შეძენილ ოჯახს. მიყვარხართ ყველა. და უღრმესი მადლობა. მეც მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადაგიხადოთ და პირველ რიგში მინდა გისურვოთ ის, რომ მთელი თქვენი ცხოვრების განმავლობაში მხოლოდ ბედნიერების ცრემლებით გეტიროთ და მეტი თქვენმა თვალებმა არანაირი ცრემლი არ იცოდეს და მეორე რაც მინდა გისურვოთ ის, რომ აი ამ სიყვარულში და ბედნიერებაში იხარეთ მრავალი წელი თქვენს ოჯახის წევრებთან ერთად, მეგობრებთან ერთად და კეთილის მსურველებთან ერთად. კიდევ ერთხელ ყველას მადლობას გიხდით, რომ დღეს ერთად ვიყავით. წაშით გადავუხადოთ ერთმანეთს მადლობა და გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. გაყოცეთ! გაიყარეთ.